ვიქნა გადამიყვანა ეხა. აქ აღარ ჩავჯდები ძმაო. ბანდა, როგორ ხართ? მოკლედ დღეს ძალიან მაგარი ამბავი მაქვს, ფოტოზე უკვე ალბათ ნახეთ და ყველა რომ იწერდა, მანქანის ყიდვას არაპირებ, მანქანის ყიდვას არაპირებ და რაღაცა. ბევრი ვიწვალე თუ ცოტა, დიდხანს ვაგროვე თუ ცოტა ხანს. ესა ვინ არის? 260 ლოქს იჩქარა. ნახდია ესა? ესა F30-ია? ოთხი გრუჩტელი აქ ძალიან საკაიფო ტრაკი აქ იმენა მევასება. ეს ძმა უფრიანეცები არ გეგონოთ. ნახდი არის თავისი, ბრატ. გრუჩტელი მან და რა აქ? ეს შეგიძლია მოსვა. სალონი განახოთ ეხა რა. აქ გვაქვს პატარა მონიტორი და ეს კონტროლერი, ეს სიჩქარის გადასართავი აქ. ამას რო აჭერ, ცოტა ხანში განახებთ რა ხდება რა. ეგრევე 4 კაცი იჩითება კუბოთი და ცეკავენ. არ ვიცი როგორ რა ხდება რატო. ხო, ეს არის გასაღები. რომელიც წინაზე სახში წავიღე და მანქანა საბას გავატანე და კიდევ კაი ეს დებილი მიხვდა რომ არ უნდა ჩაეკრო მანქანა და მოვიდა. წინა მანქანასთან შედარებით ძალიან მაგარია. კარგი, წინა მანქანას არც ვადარებ რა. Ну, აქ გვაქვს ბარდაჩოკი, სადაც იღლიაში შესაპყურებელი გვაქვს. კაპოტი ავხადოთ. კაპოტი კი არაფერი ჩანს, მაგრამ აინც. ავხადე ბრატ, ეს კაპოტი არ იხდება ხოლმე რა, ძლივს ვეჩალითო. თან, ელა. ა, ერთხელაც უნდა მოვარტყა, დაიცა. ეგ არის. მანახე კაპოტი რა ხდებიან. გადარჩენი. აროჩი. იმენა მევასება, აი, აი როგორი მანქანა აიცით, აი. აი შეფ 2-დან 0 twin turbo-ა. ბაგაჟნიკი, ბრატ. ეს გამიხსენი? ოი, ინა ტაიმანა, აი აი. ეს ჩვენი ბიტა, ეს წინ 0 არის და გადავაფაროთ, კაროჩე და სალონი არ გახურდეს. ამით ბეისბოლს თამაშობთ ხოლმე, არაფერი ესეთი. მართლა არაფერი ვიცოდი რა, წინა მანქანა რო დავითრიე, ანუ მარტო რული გაზი ტორმუზი რა. ეხა უკვე გაზ ეძახიან უბაში, იცი ზედ მეცახება. ეხა არა ძმა, ეხა ნელას მეძახიან. უკან გვაქვს მეშიტი რაღაცა, მოდი. ვაჰ, შენი. ვა, ბაგაჟი გავიჩითე ბრა. მეთქი რა მოხდა? უცხო მე ხო უკან არ ძდომილვარ. აქ უკან არ ძდომილვარ, რომ მაგა. ეს დაიჯერე სამარი, მიჩაკენა. ა პარკია, გამოდარდი ხო? ა მეთქი შეაფერისტო. აჰა, ჩამოდე რედბული გაგრილი, იგრიალე ოქრო რა შექჩენია. ამოიღებ. ჩე დღეს ვაპირებთ დავაყენოთ აი აქ ის რა ქვია. ანუ ხმას ეხა დაკოქავს როგორი ხმა აქ. დამიკოქე ძმაო. აი ესეთი ხმა აქ, მარა. დღეს მივდივართ HP performance-ში, სადაც დავაყენებთ popcorns. Let's go. ბარო, ბარო. იმას გავიფეს დროპი კონდეს და რა. მოვედით HP performance-ში, ვარანცოვზე ვარც და ეხა დავაყენებ. რავი, ჯაგარი ჩვენი რა. ეხა კომპიუტერზე შეერთდა და ცოტა ხანში მანქანას 4-ვე გრუჩიტელიდან ბათქა ბუთქების ხმა ექნება. ვიდეოს დალაიქება არ და გავიწყდეთ აღწერაში პირველივე ხაზზე იქნება HP performance-ის Facebook გვერდის ლინკი შევარდით და შეგიძლიათ გაიგოთ თქვენ მანქანაზე რა დაჯდება პოპკორნის დაყენება და პოპკორნი რა არის თუ არის ცოტა ხანში ნახავთ. სანძერსკი მანქანაა და ეს უეჭველი და აი რასაც ქვია დაფრინოს. ეს რამდენ ცხენზეა ეს? 50 ცხენი კიდე გვინდა. 50 ცხენი. ისე თვითფრინავი უნდა იყოს ხარ. საჭაურყა, საჭაურყა. კომპრესორი დადგა. ამაზე მეტი მომეკრა 50 ბალში. გამოვარდა. რა მე არ შეაქვს. ჯესმიერ არის აწყობილი. Mercedes-ის კლანიდან მასკვიჩა და ესენეს გაგრილების სისტემა დაგვილაგეს. არა. ზომეხას მოგვარებული და აერები აერები დაგვე. დაუჭეკი გაიარე და ნახეთ. სამ. დაიგეთ როგორ დადის მაგრამ. სამ. დავი, ცოცხალი ხო დამაბრუნებ. ეს იკეთებ უგაკეთება და 50 მიგონჩება. ის თავის თავზე რო ფიქრობს. აბა, ის ცოცხლე შეიძლება იყოს.
საღო. მოდი, მოდი. გამეჭედა გასა. ფეხი გაეჭიმა. ფეხი გაეჭიმა. ანუ რაღაცა ვიდეო როლიქსი. ეს ფარ გაიჭედა. არა, ეს მუშაობს. სოცხალი თუ ხარ, ნიკა ძმა როგორმე შეგვეხმია. რაღაცა კენი. ეს რა იყო რონალდო? ჩემი, აი პიზდეს ძმა. დღის ფერით გახვედი და ეხა არ ვიცი. ეხა უკვე ნათელი, სანთელი. არა ძმაო, ეს რა იყო ძმა? პიზდეს. თარო გაიჩერა მივხვდი რომ ამზადებდა უკვე. ეს აქ დამიარა ტანში კიდევ კაი შიგნი არ ვიჯექი. იმას ფერი არ ედო, კამერა ესე იჭირა და სახეს გადაუვიდა ფერი. აი აი გამოვა. არ ჩალე ძმა. ყალი გაადრეს და პირი მაგ გამშარი შეძობას პისაურ იცირე მოდი განახო ამოთავჯდეთ თავი მე ხო შეძობას პისაურ მოდი ა განახო a few minutes later ალო ჩე უკვე იწერება Facebook ლინკი აღწერაშია შევარდი თუცბად წეღან ვის მანქანაშიც ვიჯექი იმის Facebook-ის აღწერაშია გიგა არის ავსტრიაში ვინც არის დამფუძნებელი HP Performance-ის
და ეგ აკეთებს რეალურად ისეთ სერიოზულ ძლიერ მანქანებს, აციკლიანები. ხო, და მარტო პოპკორნი და ის არა, ხო, მარტო ის. ხო, ანუ ყველაფრის გაკეთება შეიძლება შეიძლება, რა, აი ზოგადად. და ძირითადად BMW-ზე თუ მარტო იმენა BMW-ზე. მარტო BMW. აჰა. BMW, მარტო BMW-ში მიგები მიიღებიან HP performance. ჩაიწერა, ჩაიწერა. აბა. ეს იყო სანახაობა, ძმა. არა ძმა, ეს HP performance-ში ვისაც გინდათ მოგზანდით. ზო ოპა, ეს ბათი ბათი რომ ის დედს. კლასია და კარგად კარგად აბა და მადლობა. ი კარგად აბა. ჩადგი ერთი. აი პიზდეთ. აუ აუ არა საკაიფოა ზმა. ჰუ! კარო ჩემ, გუშინ ვერ მოვასწარით ვიდეოს დამთავრებამ. ხო და დღეს ამოვედით, ეხა მეორე დღეა და მანქანას გავრიცხავ, თან ცოტა ვიბაზროთ, რედგული ხორგა გისტორდება რეს. ოპერატორს რეს. როგორ გეკადრება. გუშინ ამაზე ბატკაბულთები დავაყენეთ, ეგ უკვე ნახეთ 1-2 წუთის წინ. აუ ეხა იქნება დიდი ხარ. ხო, რავი, ცოტა გასარეცხია, იმიტომ რომ გუშინ ღამე იწვიმა და რაღაცა და გავრიცხავთ ეხა საბიასი უცბად, გადააოლებ საბიას. საბიას უნდა გავხსნა პატარა მოიკა, ხო და დონაციის ლინკი აღწერაშია. მოიკის გასახსნელი ფული გჭირდება. იმენა ეხა უყურეთ მანქანას როგორ გარეცხავს. ამას ვინმე თუ მიხვდებით კომენტარებში დაწერეთ, ქენი. აი ეს უნდა გაწულოთ, მე ძალა არ მაქვს. აბა! გამიწურე რა, დავაპოვიო. რამდენია ჩემზე ძმებო? ბიჭო, ეთი მე ვეთქვი. ეს ჩვენ ერთად მუშაობთ ეს. აი ამ ხელა ზეტა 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 ტიზში ოღო ამ ხელა ხნა სიკნის გადაგარჩინება ზეტა ტიზში ეთი ამინ გაგიკეთე გაგიკეთე მიდი это доуходит гареуни стониепс цима гасс гамоიდანს а შენ გიღებ წავიდე ხელა მოკლედ მეგობრებო არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება არხის გამოწერა ქვემოთ წითელი subscribe ღილა კი არის ან გამოწერა აწერია ან რაღაცა მაგას წვიტეთ 100000-ზე ავიდეთ 100000-ზე მე ამ კანალს გავათამაშებ მოკლედ ცაბა თავის მანქანას ეძახის ჭრელას. მე რა დავარქვა? რა დავარქვა ამას? მელა. რამე ისეთი რა ანუ?
მამაკაცი მანქანა არ არის რა, მაგარი ნაზი მანქანაა. ხა მომიფიქრეთ, კომენტარებში დაწერეთ, პლუს დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. მიწკი ვიყავით, ყველაფრი ყველას ინსტაგრამები იქნება. H performance არ დაგავიწყდეთ, აღწერაშია, გადადით დალაიქეთ. ოპერატორი ახლა ჩემს მას ხარზე უზის. სადღაც აი ამ სიმაღლეზე. ლინკებს აღწერაში ჩახედეთ და რავი, წავედით და ახეთ რა кайცა. და სარალა მა ხო და ბიჭო ის მატორი რო ამოიღო რო გეუნები იაფათიული მეთქი დამიჯერე შენმე ფული რაც ქონდა თუ მანქანაში დავხარჯე ხო და დონაცის ლინკი აღწერაშია ეგეც არ დაგავიწყდე თუ გინდათ თუ სრული გან ბენზინის ფული აღარ დაგვცა ბოლო ბაკი 1.85 საბა 1.23 დაიწერება აკო ისა მიქროჟე ნაკები არ იჩება მოდი ხა მე დავრეკავ ჩემ ძღოლთან მიპასუხო სადაა საბა ბუგო ჩემი ძღოლია რა ბუგოს ვეძახი მოფერებით მანქანა მოიყარე გავატანე გასარეცხად და შეხედე არც პასუხობს მომისმინე ბიჭო მანქანა რო გასარეცხად გაგატანე და მალე მოიყარე თქოს სათხარ აგერო რა მე უშო შევალდივა ოი წერალ აკაკი ახალ აუ რაღაცა ერთად ვევარ წო თავიდან მოდი რა ეს ეს რა არის თვაშხალი ხა ციტვალი მო ჯექს